Украинский мхатрис Матвей Вайсбергис экспозиция гаиснева дгэс Шалва Амиранашвилис хелмебис музеумში გამოფენა სახელწოდებით კედელი კედელი და სხვა ავტორის 100-მდე ფერწერულ ფილოს აერთიანებს. ნამუშევრები რამდენიმე სერიად არის დაყოფილი ერთ-ერთი გამორჩეული სერია კიევში მაიდანზე მომხდარ მოვლენებს ასახავს. ასევე წარმოდგენილი იქნება სერიები იუდას სუდაბნო კედელი და ჯოტოს ალეგორიები. Матвей Вайсбергი გამოფენას უკვე უმასპინძლეს უკრაინის, პოლონეთის, ამერიკისა და ლონდონის გალერეებმა Шалва Амиранашвилис хелმებს музеумში экспозиция დღეს 5-ის ნახევარზე გაიხსნება და 6 მარტამდე გასტანს. Ერთ-ერთი კედელი გახლავთ შექმნილი მაიდანის მოვლენების შთაბეჭდილებებზე და უშუალო მონაწილეობისას. ეს ძალიან ექსპრესიული და ემოციური ნამუშევარია. Майданна истина. Ак წარმოდგენილ ნამუშევრებზე დაახლოებით 20 წელი მუშაობდი. კიევში მაიდანზე გავითარებულმა მოვლენებმა ძალიან იმოქმედა ჩემს შევეცადე ეს ყველაფერი ჩემს სტილებზე გადმოვიტანა. ასევე გამოფენისთვის შევარჩიე ისეთი ნამუშევრები, რომლებიც უძველეს პერიოდს ასახავს.